საქართველოს დამოუკიდებლობას ემუქრება საფრთხე ისე როგორც არასდროს. 2008 წელს ვარ ეს მდგომარეობა დღეს, იმიტომ რომ მეგობრებიც აღარ დაგურჩა ცივილიზებულ სოფლიოში. როცა რუსეთი იწყებს ჩაკეტვას და თავისი მეზობლების შეთრევას იმ ბუნაკში, რომელსაც ადრე საბჭოთა კავშირი ერქვა და ხარ ვიცით რას დაარქმევენ, ალბათ მართლმადიდებლურ საბჭოთა კავშირს, საქართველოს მშველელი არ იქნება არავინ. ეს ერთი. მეორე, საქართველოში ითვლება რომ არის ტრადიციული ქვეყანა, ტრადიციას პატივს ცემს და სინამდვილეში მიცვალებულის ხსოვნას არის ეს პატივი ადამიანისას, რომელმაც სიკეთის და ბოროტების ბრძოლაში სწორ მხარეს დაიჭირა ადგილი, ის უკრაინის დამოუკიდებლობას კი არ იცავდა მხოლოდ ან საქართველოს დამოუკიდებლობას, არამედ პუტინის როგორც ბოროტების წინააღმდეგ იბრძოდა. და თუ ვინმეს ეს არ ისმის, მალე ძალიან გვიანი იქნება, იმიტომ რომ ჩვენ 1921 წელს უფრო მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდებით ძალიან ცოტა ხანში და მეგობრებიც აღარ გვეყოლებონ სოფლიოში რომ დაგვიცვან. ეს განცხადება არის იმ გმირების შეურაცხყოფა, რომლებიც იბრძოდნენ და დღესაც იბრძვიან საქართველოსშიც, საქართველოს გარეთაც, იმ იდეისთვის, რასაც ქვია საქართველოს ერთიანობა და თავისუფლება ევროპულ ოჯახში. აი მე მინდა რომ მოვითხოვო თავდაცვის სამინისტროსგან ოფიციალური ბოდიში იმ განცხადებიდან გამომდინარე და ასევე გადადგეს მინისტრი. იმიტომ რომ შეუძლებელია ქართული ჯარი ებაროს ადამიანს, რომელიც სულში აფურთხებს გმირს.